საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ ამ ხარეზე. მანამდე კი ჟიურის წინაშე ანიმატორი თეო ნაგვაძაბია წარდგება. ჩემი მოვალეობა და სამსახურია ანიმატორობა. ვმუშაობ ბავშვებთან დამყავს ექსკურსიებზე. პირადი მოვალეობა არის მათი გართობა, მათთან ერთად ყოფნა, მათი უსაფრთხოების დაცვა, კარგი განწყობის შექმნა. მე მომწონს ჩემი სამსახური. აი, აქ რა მოხდა? სიმართლე ვთქვა. რუსთავი რო შენობის დასათვალიერა. გამარჯობათ. წარმოგვიდგინეთ თავი თუ შეიძლება. გამარჯობათ. თეონა ვარ, გვაძაბია. ბატონო? გამარჯობათ. თეონა ვარ, გვაძაბია. რას გვიმღერებს თეონა? სიმღერას. ბატონო? სიმღერას. ჩამერთეთ სიმღერა. უნდა ვიხა პირდაპირ. ძალიან ვეჩერინკული შესრულება იყო, სადაც ვეჩერინკაზე მეგონა. გულანკაზე. ვიცი გულანკაზე მოვედი ხო? კი. ესე ვიგრძე. ვეჩერინკაზე ვართ ერთად მეგობრები და რაღაცა. თუმცა ძალიან კაი პიროვნება ჩანხარ. ძალიან კეთილ განგვაწყე პიროვნულად, მაგრამ უნდა ვიხა თუარ. დიდი მადლობა. მაგრამ ძალიან კარგი გოგო. ეს მეც კარგ ხასიათზე დავყეთე. უნდა დიდი მადლობა. ვეჩერინკულმა სიმღერამ არ გაამართლა. ნინი ბადურაშვილი წუნახე. ძალიან მომწონს ეგ მომწონს. მივიდა სახლში. სახლში არა მოვიტყუე. სიმართლე თქვა. ვერ ვიტყვი. სიმართლე თუ გაინტერესებთ, მე იმდენად ვიცოდი, რომ არ გადავიდოდი მომავალ ტურში, რომ არც მომისმენია რა თქოს. სიმართლე ესაა.